რეალურად საქმე ძალიან დიდი ხანია უკვე გვაქვს ქვეყნის გამყიდველებთან, მოღალატეებთან, რომლებისთვისაც პირდაპირი კურსი არის, რომ საქართველო წაიყვანოს რუსეთის გუბერნიის შემადგენლობაში. არ უნდა შევწყვიტოთ ომი, ეს არის ომი, რომლის წაგებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ საქართველო დაასრულებს თავის არსებობას. ანიტა, საზოგადოება ხედავთ, რომ არ იღლება. ძალიან ბევრი ადამიანი დღესაც დგას ქუჩაში. ხედავთ იმ ძალადობრივ უქმედებებს, რომელსაც ხელისუფლება, სამართალდამცველები ახორციელებენ აქციის მონაწილეების მისამართი. ერთგვარ ხელწერად იქცა ქართული ოცნების ძალადობა მშვიდობიან მომიტინგეებზე, ხო? აი, როგორ შეაფასებთ აი ამ ძალადობის არნახულ მასშტაბს? ეს მთავრობა თავის დროზე ხალხმა მოიყვანა იმ იმედით, რომ ძალადობა აღარ განმეორდებოდა. სამწუხაროდ ხედავთ იმის მაგალითს, რომ ამ მთავრობას არ შეუძლია ძალადობის გარეშე ხალხის ნების აღქმა. ძალიან მძიმე სურათებია დღევანდელ დღეს, როგორი ნაცემია ძალიან ბევრი ადამიანი. მე მცხვენია ამ მთავრობის, მე მცხვენია ჩვენი ძალოსნების, ვინც გაბედა და ხალხზე ხელი აწია. თქვენ დაუშვებლად არ დარჩებით არავითარ შემთხვევაში. ანიტა, გარდა იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში შეიძლება ისეთი სიტუაცია შეიქმნას, როგორიც დღეს არის რუსეთში, ხო? ჩვენ ვექცევით სრულ იზოლაციაში. საერთაშორისო პარტნიორების ტონი უფრო და უფრო მკაცრდება, ხო, ყოველდღიურად. აი ამ ფონზე, როგორ წარმოგიდგენიათ, ხელისუფლება უნდა დაიხიოს უკან ბუნებრივია, ხო? წინააღმდეგში, ხოში, ჩვენს ქვეყანას ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნა. ევროინტეგრაციის გზაზე თუნდაც, რომლის კარსაც მიმუკაკუნე და ასე ახლოს არასდროს ყოფილა ჩვენი ქვეყანა ევროპაში. საქმე ძალიან რთულად არის, ძალიან ბევრმა ქვეყანამ უკვე გამოაცხადა საგანგაშო მდგომარეობა და საქართველოსთან ურთიერთობას წყვეტენ. დაიხურა მაგალითისთვის, დაიხურა ბრიტანეთის სავიზო ოფისები და ამას მოყვება ძალიან ბევრი ტურისტული სააგენტოდან ისმის უკვე, რომ გასვლა აღარ იქნება ესეთი თავისუფალი, ჩვენ გავართ საზღვრების ჩაკეტვის წინაშე და ეს მხოლოდ და მხოლოდ ამ მთავრობის უგუნურობის დამსახურებაა. ისინი ძალიან დიდი წარმატებით მიგვაქანებენ ჩაკეტილობისკენ, კომუნიზმისკენ კვლავ და ეს არ უნდა დავუშვათ, აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის.